აი პირდაპირ გუბასანიკი ძებს გვანდა უჩქ აი შეუკეთოთ და შეუკეთოთ მე დაუში მანამ შვიბაზი გუბაზი არის შვიბაზი იცოდი გუბაზი არის ჩვენი თანაწამყვანი ტუტრუცანა ჩვენი თანაწამყვანი ტუტრუცანი კასრი კასრი გაუშვათ გუბაზი ნეხვისტოლმა კაი გააქცი ნეხვისტოლმა კაი გაუშვით თორე დღემდე არ ვიცით პირველი სამღერძელო რა არის ხალხო ჟოგი იძახის შვიდობა ჟოგი აღწერებს უფალ ჟორი ერთად არის ღმერთს დიდება ჩვენ შვიდობა. აცი მაინც იცოდე. Ну, да, мере. Клау, ара, ну, гагванатла. Гастрономიულ საკითხებს. ხო და მერე რაო? ანუ მე იმას ვერ მივხვდი, მერე რაო? ზოგადად ეს ხო გაბრაზებულია ქართველებზე. ну, თქვენ ხართლა აჩრები. ну, თქვენ მიშას არ აღიარებ და ახლა სადღეგრძელოებიც არის. და მე ვიცი ყველა. სად მეგეც უფრაზე ყოფილ ხართ, რომ სალცალკეო თქვა? ну, ბიჭო, სუფრა ისეთ თემა არ არის მარმარილოში გამოკვეთილი ქართული სამყარო. ერთად ითქმის რა. ანუ ამაზე აპელირება და ეთერში გამოსვლა და ამის თქმა რომ აი თქვენ გაუნათლებლებო. მე ბებია ილიკო და ილარიონში არის შესანიშნავი ეპიზოდი სოდის მიღების ხერხი. და იქ აღწერილია შევარნაძე როგორი იღებს სოდს და ჩიგოგიძე როგორი იღებს სოდას და ასე შემდეგ. და ახლა დეგა ზოგს უნდა გურიაში მაგალითად როცა იყო წითელი ხელისუფლება, არ შეიძლებოდა ღმერთის სადღეგრძელო, არსად არ შეიძლებოდა, მაგრამ გურიიდან მოდიოდა მშვიდობა, მშვიდობის სადღეგრძელო, მშვიდობა დედამიწაზე, მშვიდობა ქვეყანაში და მშვიდობა ოჯახში. აჰა. ეგ იყო გურული თემა. აი, გადავიდე შემდეგ გუბაზე. ნამდვილი გუბაზე მინდა. დავიდა. ჩემთვის ეს არის, ჩემთვის ევროპა არის დანტე ალიგიერი, ჩემთვის ევროპა არის გოეთე. ჩემთვის არის არისტოტელე. ჩემთვის არის ევროპა ფრანცისკე ასიზელი, დიდი თეოლოგი, დიდი ქრისტიანი. ჩემთვის ევროპა არის დიდი პაპი გრიგოლ დიდი. რომელ გადაცემაშია? მენაპირე ერისთავი არ არის. ფანტაშორის გრიგოლ დიდთან მიმოწერა ქონდა კირიონ პირველს. მე ხო ვიცი ახლა ვინც მისმენ 99%-მა ამის შესახებ არაფერი არ იცი. და უსმენთ ვიღაცა ბნელებს, რომლებიც რაღაცას ღაპრებს მოსკოვში დაწერილ პრიმიტიულ ღაპრებს უსმენ. ხო, აჰა, ამას ეხლა უყურე ნარატივი როგორი აქვს, რომ ეს ძალიან კარგმა ქალბატონმა თქვა, გარდაცვლილმა ქალბატონმა, მაგრამ მე ვარ სახალხო არტისტი და თქვენ არავინ. ეს ხო გახსოვთ ეს ცნობილი თოსანი გამონათქვამი, თიანი ბრაზა. ძალიან პატივსაცემი ქალბატონი. ძალიან პატივსაცემი, მაგრამ ნუ ეხლა ეს გამოიხენე რომ აგიხსენებ. ესე ა კირიონ დიდი, გიგოლ მერჩულე, სოლომონ ისაკიჩ მეჯღანუაშვილი და რაღაცებს ხო იძახეს ეს დეგენერატი. უყურე გოეთე, არისტოტელე, დანტე ალიგიერი, გაიგე? არა, ვალერი გაზაევიო. და იქ ვიკაბუკია უსმენს, გაიგე? და იმას აქვს დაცული პლოტინზე. ხო. პლოტინზე აქვს დაცული, ასე ვთქვათ, ფსევდოდიონისე. ფსევდოდიონისე ევროპაგელზე აქვს დაცული. იცი რა მაინტერესებს? ხო, გუბასანი მე ვერ მივხვდი, იმიტომ რომ დღევანდელი გუბასანიკიძე მე მგონი არის სახეცვლილი. ქართველებს ეჩუბება, ხო? რამდენადაც მე მივხვდი, იმიტომ რომ ვინც მისმენსო 99%-მა ეს არიცისო, მანამდე თქვა რომ თქვენ სადღეგრძელოც არიცით, ანუ სუფრა, ქართული სუფრა. თავარითიც იწება და ვერ ხვდები. ხარ და მაგიტო აზროთ ქოცებს ხმას. ხო და ვერ ხვდები ეს რაში ჭირდება ეხა გუბასანი. ანუ ეხა გადავიდე დამუნათებაზე რა. რომ კაროჩე თუ თქვენ აძლევთ ქოცებს ხმას, ესენი არიცით და თუ ესენიც, თაგან მე ვარ ვარბნელი და მე ვარ ნათელი და მე შესაძლოა ნაციონალურ მოძრაობას და მიხეილ სააკაშვილს უჭერ ხარს და რანაირად გამოძე გოეთე თუ გიყვარს ქოცი რანაირად ყარო რა. ხო, просто ანუ ეგ არც მაგასაც ფიზიკური აქტი არ არის, მაგრამ თან რა სიტყვაში ვაქცი არ ვიცი. არა, სხვა რაღაცაა, მაგრამ გუბაზისნაირი ბინზური სული, რო ეცნობა ისეთ წმინდა შედევრს, როგორც არის გოეთეს ნებისმიერი ნაწარმოები, ანუ მაგ დროს რა ხდება? ფაუსტი. გუბაზი რო ფაუსტი ახალგაზრდა ვერთერთს ნებანი, ანუ გუბაზი რო მე მგონი აი არისტოტელე უნდა განვიხილოთ ჩვენ, მე მგონი არისტოტელე. რატო არ არის აქ პლატონი და არის არისტოტელე? ეხლა ვაფშე სხვანაირად რომ დავიწყოთ. მაგარს გეტყვი. ვიტო გუბაზი, და მაგარი თამაში. ვიტო გუბაზი ფეკალიების კასრი არის დიდი მოაზროვნე. და დაგვიტოვა ეს სიტყვა. არა, მე გეტყვი. აბა ეხლა მე გეტყვი რატო? რა საინტერესო? გეხოთები, ვიტყვი რა. რა საინტერესოა? ესე იგი დანტე ალიგიერი, ესე ღთაებრივი კომედია. ხედავთ როგორ
გოეთე, დანტე ალიგიერი და გოეთე. მართალია ეპოქები არის განსხვავება, სხვა ეპოქაა, მაგრამ აქაც საკრალურს ეხება. ფრანცკის ასისელი ეს და არისტოტელე რატო და რატო არა პლატონი, იცი? არისტოტელემ ხო თქვა, რომ ადამიანი პოლიტიკური ცხოველია. პირდაპირ ესე არ უთქოს, ეგ ინტერპრეტაცია თქვა, რომ ცხოველია პოლისში. კი ბატონო. და პოლისი ნიშნავდა კიდე სხვა რამეს. ქალაქს და ზოგად პოლიტიკის კეთების ადგილს. და გუბას ეთყობა მოეწონა, რომ ადამიანი და ცხოველი, ანუ ეს ანუ ცხოველების არადისკრიმინაციას, რომელი ავტორიც ეწეოდა, მიშა ცხოველს ცხოველს, როგორ პოლიტიკურიც არაო. ხო და ნახე, გუბას თავისთავად, გუბასმა თავისთავად მოიცნო, რომ ცხოველებსაც შეუძლიათ პოლიტიკის კეთებაო. მიხვდი? არისტოტელეს ფორმების თეორიაში თავისი ფორმები ამოიცნო, როგორც შვენიერებასთან დაკავშირებული. არა, გუბასმა ამოიცნო ის, რომ პოლიტიკის კეთება შეუძლია ცხოველს. არისტოტელემ თქვა აგერო და მე არ შემიძლია ნიკომაქეს ეთიკის აი ეგა აკადა გუბას კი ბატონო. ფეგმურძე რა, მაგრამ ასაბობს ბატონი გუბას. უკრაინას ნაუბალეში ხო ხო თქვა? კი. ზოგადად პოლი აი განსაკუთრებით ფეხბურთის შემდეგ კიდევ დადასტურდა, რომ ქართული საზოგადოება და ქართული ხალხი გაცილებით უფრო წინაა წასული ვიდრე ქართული ოპოზიციური პოლიტიკური სპექტრი მთლიან ყველას გულისხმობ ხელისუფლებასაც. ოპოზიციური სწორად ამოცდა. ჩამორჩებით ჩვენ სამწუხაროდ ქართულ საზოგადოებას. რომელმა ძალიან დემონსტრირება გაგვიკეთა რა უნდა ამ ხალხს. ევროპის ჩემპიონატზე თამაში მარტო კი არ უნდა ამ ხალხს, ამ ხალხს უნდა ევროპაში შესვლა. სწორად და დაგვიფიქსირეს ეგრე ჩვენმა ახალგაზრდა ფეხბურთელებმა. გადაუფიქსირეს. ბიჭო, ისე რა არის? საყვარული არის მით და ეგ ამ. ბიჭო, სხვა ჩორს რა არის? კუბაზე როგორც ძალიან კარგი, ესე იგი აგერ მონუმენტური მნიშვნელობის ნაწარმოებების მწოდნე, ქართული სუფრის მწოდნე, ასევე ძალიან მაგარი პოლიტიკური მიმომხილველიც არის. პოლიტიკური კომენტატორი. სხვა უკეთესი ვინ გახსენდა საქართველოში, ვთქვათ, ფეხბურთზე დასაკომენტარებლად. მეოთხე მაგარი ვიდეო გვაქვს, მეოთხე. მაგრამ უყურე აქ თავარი რა არის, რომ ფეხბურთზე ესენ ამათ სად დაყავთ საუბარი რა. ფეხბურთის გამარჯვების სიხარული არ იყო მარტო ფეხბურთის გამარჯვების სიხარული რეალურად. მე მივხედავდი იმისა, რომ ფეხბურთი როგორც ყველაზე პოპულარული სპორტი, რასაკვირველია, მიზეზი იყო ამ სრული ერთსულოვნების, რაც ქვეყანაში დაინერგა. მაგრამ რეალურად ეგ იყო სამშობლოს გამარჯვების ზეიმი. იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ჩვენი საფეხბურთო ნაკრები წარმოადგენდა ჩვენ ქვეყანას. ეს არ იყო უბრალოდ რაც საფეხბურთო გუნდი, რომელიც ცდილობდა რომ ტურნირზე გასულიყო. ანუ ეს იყო საქვეყნო სამშობლოს გამარჯვება იყო და შენი სამშობლოს იმ ადგილას მოხვედრა პირველად, სადაც აქამდე არ მოსულა, არ მოხვედრილა არასოდეს. და როდესაც შენ არ გაგაჩნია სამშობლოს ეგეთი განცდა, მე დაკავს იქამდე, რომ ეს არის ტურნირზე მოხვედრის სიხარული და ტურნირზე მოხვედრის სიხარული ნიშნავს იმას, რომ ესე იგი ევროპის ჩემპიონატი ევროპაში გზაა და ასე. იმას რატო არ ვაქცევთ ყურადღებას, რომ უკრაინას უნდა უბალეშიკოს და არა ქართლს? ოღონდ დასაწყისში ხო თქვი კაცი გამოვიდა და მეოთხე გაუშვათ. მეოთხე მედალი გვინდა ჩვენ და ოქრო უკრაინა. ბატონო, მეოთხე ვიდეო არის შედევრი. დაუბრუნდა საწყისებს. ეს არის საწყისებთან. აბა რა, გაუშვით. მერე როცა უკრაინაში დაიწყო ომი და უკვე ყველაფერი ღიად გამოჩნდა და აგრესია დაფიქსირდა, მერე უკვე მიხეილ სააკაშვილის ფიზიკური განადგურების თემა აიყო. მე ასე ვფიქრობდა, ღმერთმაქნას ეს არ დადასტურდეს, მაგრამ რატომღაც გონია, რომ მერე ხელისუფლება რო გამოიჩლება და ბევრ რაღაცების გარკვევები დაიწყება, შეიძლება ქართული ოცნება ყველას არ გულისხმობ, მაგრამ აი ეს ხელისუფლება შარში გაეხვას ამასთან დაკავშირებით. ძალიან დიდი ეჭვი მაქვს და ისე ვიმეორებ, ამ ხელისუფლებიდან ვინ იღებს იმის გარანტიას, რომ მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობა არის 100%-ით დაცული? ხო, ნუ მოკლედ დავიწყოთ იმით, რომ რა ის არის, რა ქვია, ნარატივია. ვერ ანუ ჩვენ რომ ქართული ხელისუფლების მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობაზე იმ ხელა პასუხისგებლობა აღებული ყველა რესპექტაბელურმა ექიმმა ერთხმა ცალსახა თავად მიხეილ სააკაშვილმაც თქვა აღიარა, რომ არ ყდება, არ არის დავარდნილი. სტრასბურგმა თქვა, სტრასბურგმა თქვა და კიდე უფრო ისტორია 2 მილიონი დოლარი რომელ PR კამპანიაში დაიხარჯა შიპს აკერმანში, რომელმაც დაიქირავა შემდეგ, ესე იგი ექსპერტი ექიმები იმათმაც ვერ თქვეს რომ ყდება. პოლონელი თაღლიტი ერთადერთი არის გიული ალასანია გუბას სანიკიძე და ეს
Shalva Khachapurze, რომ Shalva Khachapurzes nu gakhve magan bavsh, daumtavda kontrakti da agar ari. Shalva mtkva ro ikhrtsnebao magan. Gavige, qelaze statura Shalva mtkva. Agar ari advokati. Imara qelaze magra magan tkva. Ara, ikhrtsneba da khetitebidan suni azdiso. Deda gasagebia. Igeti magari vin tkva. Titebidan suni azdiso. Deda darcha, deda gasagebia nu shevekhvit dedas am am khrit ori ise shevekhot ramens ginda, magram darcha gubazi, romelis darcha qvdeba. Anu შეიძლება არ კვდება, მაგრამ ნებისმიერ მომენტში მოკვდება მოკლავე. მე რა მაინც ზოგადად ადამიანი თუ მიშა? მიშა, არა, ზოგადად არ არის. მე რა მაინც ვიცი რომ ანუ ჩვენ გვინდოდა მოკვლა და ვერ მოვკალი? ხო, ეგრე გამოდის. ანუ რა გამოდის ეგ რა არის? ანუ ის დაგვიულაგდა მახვილი? ანუ რას გამოიძიებენ? ანუ ადამიანი და ვერ მოვკალი და გავკურნე დემენციისგან და დისტროფიისგან, ხო? ესე გამოვიდა. კი, საღო, საღო, კარგია, კარგი, რაც კარგია, კარგია. აა, მოიცადე. აქ რატო არ დაკავშირდა? სხვაშორის, მე არ მომისმენია ყოველ შემთხვევაში და თქვენ თუ მოისმინეთ, მითხარით და ძალიან გამიხარდება თუ მე გამორჩა და რეალურად არსებობს და იგი კადრეს. აა, სააკაშვილი ფეხბურთს და ამ გამარჯვებას არავინ არ დაუკავშირა? რომ მიშა იყო ნამდვილი კაპიტანი ამ ეს და რა. ჯერა, ჯერა, ყველაფერი წინა. გუბაზი რატო არ კადრულოს მაგ? არ ვიცი, აი მე მარადონას ხო შეადარე. ჯერ მაინტერესებდა მარადონას ხო შეადარე. ჯერ მაინტერესებდა, ჯერ მაინტერესებდა როდის იყოდა მიშა, რომ ეს ჩემი ფორმით ხო გამოვიდა მეორე დღეს. ხო, მაგრამ უნდა ეთქვა, რომ გოლი მე გავიტანე გოლები. მიავიღე ის ბურთი. მიავაცდინე კარს თვითონ არიტყვი. ჩემი თაობა იყო. გუბაზმა უნდა. რატო არიტყვის? გუბაზმა ყველაფერს ამბობდა და გუბაზმა უნდა თქვას, რომ ეს არის. ძველ ბიჭებსო იყო. ეს არის ნაკრები ვარდების რევოლუციის შედეგებით გაზრდილი. საინტერესო შეკითხვით არის ბატონი გიგა, რომ რატო აპიარებდა ამში, რატო ამდენ დროს რატო უცხებს დეხვის ბოჭკა პოლიტიკურ პოსტზე გუბაზს. მე გეტყვით, მე რატო მაინტერესებს. გუბაზი არის ანამნეზი, ანუ პირდაპირ ჩანს ბოლომდე მკადრებელი რო არის მიშას ანამნეზი, ანუ გუბაზა მიშა შეგილი აფხიკო და გუბაზა შეგილი აფხიკო და მიკროსკოპში დააკვირდო, დააკვირდე მათ თავხედობას, ნაგლობას, არამზადობას და არაკაცობას. და ანამნეზი და ნამდვილი ნიმუში იმდენად ერთნაირია, რომ მიშაზე დაკვირვება გუბაზზე დაკვირვება და გუბაზზე დაკვირვება მიშაზე დაკვირვება. ანუ სადამდე შეუძლია მიიყვანოს მიშიზმა ადამიანი, ეს არის გუბაზი და ყოველ საინტერესოა რა. ძალიან საინტერესოა. გაუშვათ იაგო და თამარ კორძაძე. ბიჭო, ერთი წამი ძალიან, ეხა მეგობარმა ჩამიგდო, ძალიან მაგარი ვიდეო არის გვარამიასი, როგორ ახასიათებს მთავარ არხს. ახლა აიყო მთავარი არხი ამ შეხედე, ეხა ჯოს ჩვენ ჯუბში ვაგდებ. მადლობა ზვირფასო ვიდეოსთვის. ოდიში, დავიდა. დავიდა. ხმა? არ არის ხმა. სატელევიზიო სატელევიზიო პარტიის გაკეთება რომ დომოდა, იმისთან სატელევიზიო პარტია მქონდა, უკეთესი შეუძლებელია რომ გააკეთო. მთავარ არსგულის ხო? ბიჭო, ჩვენ არ მოგვიფიქრებია ეგ, რომ ეს რეალურად იყოს სატელევიზიო პარტია. და იყო. ჩვენ ხო, რა თქმა უნდა, ბიჭო, თავის დაგებში ჩვენ ვამბობთ, რომ ეს იყო ნაციონალური მოძრაობის რა პრესს ამდივნო რაღაცა საკონფერენციო დარბაზი, მაგრამ ბიჭო, პარტიული სატელევიზიო პარტია მქონდა. სატელევიზიო პარტია, ანუ აიგეთ სიტყვა შეთახმება არ გამიგიები აქამდე. აღიარების მასშტაბს ხვდები? უпростоრად ტელევიზიაზე, რომელზეც მთელი ამდენ წელს გამომეშ ლაპარაკობდა, ჩვენ ამაზე დემოკრატიის შუქურა, ერთ-ერთი თავისუფალი ხო გავლენებისგან. ბაჭო, ჩვენ ვამბობთ რომ ჩვენ ვამბობთ მართ ჩვენ ვამბობთ პარტია იყო ტელევიზია პარტია. ბაჭო, ბაჭო, თვითონ იბარებდა, არ გახსოვს ახალი წლის მერე. ეს. ამოყავე ჯი როგორ არ მოხსენდა, რომ დაიბარა ოპოზიციის ლიდერები და დედა უტირა რა. ეს. და ოც ვიცოდი რომ გვარამია იყო რა თქმა უნდა ბოსი პარტიული და სატელევიზიო პარტიული ბოსი. გასაკურველი მაგ თვითონ გაუშვათ იაგო ივათო, გაუშვათ იაგო ხუჩა კორძაია. როცა ქალებს დევნი, შენთან ქალი არ მოვა პოლიტიკიდან. დევნი შენ ქალებს პოლიტიკიდან და შენთან როგორ მოვა პოლიტიკაში ქალი? რა არ უნდა, მინდა გეუბნები პოლიტიკაში, მინდა აგერო ანა არის და უამრავი ახალგაზრდა მასაც. მე ვინ ქალი დევნე პოლიტიკაში? მინ არის ანა და ნაცრიშვილი შენი კოლეგი. ანა ნაცრიშვილს ვერ როგორ დევნი, რას ველაპარაკებს? ანა შენ პარტია და შემდეგ ირაკლინავდი. ასე როგორ დევნი? ანა ნაცრიშვილი ჩემი აზრით ლელოს სიაში ისედაც უნდა მოხდეს ყოტის გარეშე. და რა ვიცი და ანა ნაცრიშვილი კი არა, ბევრი ანა ნაცრიშვილი. რა შუაში ვარ? უბრალოდ არ უმართლეს. იძულებით რომ არ მინდა ლელოს დაავალოთ, რომ მაინც და მაინც ანა ნაცრიშვილი იყოს შიგნით. მადლობა. ეს არ მინდა ამის გამო. მე ანას რატო ვებძვი? ამიხსენე. მოდი.
ხო, ბიჭო, ამაზე მე მგონია რომ კომენტარი უნდა გავაკეთოთ. რა ნახე ზოგადად კვოტირების გაუქმებასთან დაკავშირებით. მე მახსოვს კვოტირებას როცა იღებდნენ მაგ პერიოდში პოსტი ვიყო ჯერ კიდე ინტერნეტ ტელევიზია და ბლოგიც გავაკეთე, რომ ამას არ ვეთანხმები, თქო მიუხედავად იმისა, რომ კვოტირება მაგ პერიოდში კიდე უფრო მემარცხენე სენტიმენტები მქონდა და კვოტირება მთლიანად მემარცხენე მოვლენაა, მაგრამ რატო არ ვეთანხმებოდი რა პირველ რიგში კონცეპტუალურად მე მახსოვს თუ არ ვცდები ალექსანდრა კოლონტაისა ქეკ სტატია დაწერილი პირველი ვინ გაიხსენა აბა ვინ არის კოლონტაირო ეს არის პირველი საბჭო და კავშირის ფემინიზმის და ქალთა მოძრაობის ბოლშევიკების ელჩი შვედეთში ხო ნახე ნახე რა არის მან ფემინიზმი კალინის ჩეული და სხვათა შორის ქალთა მოძრაობა საბჭოთა კავშირის მოგონილი დავიგე კაცო ლენინის მოგონილი ხო საბჭოთა მარქსის მოგონილი რა გეტყვიან რომ დამოუკიდებლობა კი და მე ევროპაში დაიხვეწა დამოუკიდებლობა საქართველოში პირველ რესპუბლიკაში იყო ქალთა უფლებები აღსეული მაგრამ არ დაგვაწუნე ეს ის მე შემკები მემარცხენები რა თქმა უნდა მაგრამ კოლონტაი რატომ მოუყვანე რომ ის წერს ზუსტად ქალების წარმომადგენლობაზე პოლიტიკაში ის ამბობს რომ პირველად ბრიტანეთში აირჩიეს პარლამენტში ქალიო რა და ვინ იყო ის ისევ მიწათმფლობელი და ისევ ჩვენი მოწინააღმდეგეო ანუ ნიშნოვანი ის კი არ არის რამდენი ქალი შევა ნიშნოვანია ის როგორი ქალი შევა შესაბამისად კოტირება ну ჩემი აზრით მაშინ ეს ბლოგ გავაკეთე ეხა ნახე ის ოპოზიცია რატო აყურდა კოტირების გაუქმებასთან დაკავშირებით მე ვერ მივხვდი პირველი მიზეზი ამის ის არის რომ რამდენი ქალიც უნდა თვითონ თუნდაც ყოველი მეორე ქალი ჩასვას სიაში ანუ ქართულ ოცნებაზე ღელავენ რომ ქალები დააკლებათ ანუ 30 ქალზე რომელიც ქართულ ოცნებაში არ შევა მან თავის ხო ნახე სიტყვაზე ლელო ღელავს რომ ეს როგორ მოგვიხსნეს ეს ქალთა უფლებების რაღაცა ის არის დაცვისკენ უკან გადადგმული ნამდვილად თავის სიაში ყოველი მეორე გააკეთოს ქალი და არა ყოველი მეორე ხედაჟე და ვინმე უშლის უბრალოდ სავალდებულო ყველა პარტიები თავს მიხედოს რა შეიძლება ქალთა მიმართ ესე იგი საკითხებს რო შევადაროთ ანუ გენდერულად სენსიტიური დანაშაულები რაც არის ხო ნაციონალურ მოძრაობასა და ქართული ეროვნების მართლობას შორის ხო შედარება შეუძლებელია რა ყველა პარამეტრი გინდა აიღე ფემიციდი გინდა ქალთა მიმართ ძალადობა ყველაფერზე რეაგირებს ადეკვატურად პოლიცია რა თქმა უნდა პრობლემები გვაქვს მეტი პედაგოგიკა საჭირო დაიხვეცა ძალიან კაცო ხო მეტი პედაგოგიკა საჭირო კულტურა და რაღაც უნდა შეიცვალოს კიდე უფრო თუმცა ხოტირება რაც არის აუცილებელი არის თქოს რომ ოდესაც ამის მიღება ხდებოდა რამდენიმე წლის წინ მაშინ იყო სრულად შეტყიალებული ნარატივი ოპოზიციის მხრიდან, მაშინ ამბობდნენ რომ ამის მიღება ქალთა კვოტების დაშვება არის მემარზე ჩვენენ არის სუდი საქმე რაც შეიძლება ქალს გაუკეთო, ამის გაკეთება არ შეიძლება, ეს არის ბოროტება, თქვენ ხართ ჩაგვრელები და ეხლა უცებ შეიცვალა და ეხლა ამის გაუქმება არის იგივე რაც იყო თავის დროზე ამისი შემოღება. ანუ როდესაც ჩვენ ყავს ოპოზიცია რომელსაც არასოდეს არ აქვს ყარი პოზიცია არც ერთ მნიშვნელოვან საზოგადოებრივ პრობლემას საკითხზე მე ვიღებ ხიბაზე ზოგადად ეხლა რა შეიძლება უფლებების საზოგადოებას ნეოლიბერალისტული ფსევდო ნეოლიბერალისტული საზოგადოება ზღუდავს თავისუფლებას აი ამ ლიბერალური ფაშისტებს და იგონებს სამყაროს სადაც ხალხი სადაც არა საცხა საცხა ხალებს იმატებს ხალებს ხაჭი ბატონი სექსუალურ უმცირესობებს და სხვა სხვა უმცირესობებს უნდა გქონდეთ კანონით გარანტირებული რაღაც უფლებები. ოღონდ ამ უფლებებს რა თქმა უნდა ვალდებულებები არ უნდა მოაყოლოს. მაგალითად სექსუალურ უმცირესობებზე რომ ლაპარაკობთ, მათ კანონით უნდა გქონდეთ და ეს კანონი მივიღეთ ანტიდისკრიმინაციული კანონი, უნდა გქონდეთ უფლება რომ დისკრიმინაციას არ განიცდიდნენ და ნებისმიერი დისკრიმინაციის ეჭვის შემთხვევაშიც კი მიმართონ სახელმწიფოს და კანონის საფუძველზე მოითხოვონ სატისფაქცია, მაგრამ მათ არამც და არამც არ უნდა გქონდეთ ვალდებულება, რომ გამოხატვა შეზღუდონ იმ ადგილებში, სადაც უმრავლესობას უქმნიან პრობლემას, მაგალითად ეკლესიებთან, მაგალითად საბავშვო ბაღებთან გეი აღლუმების ჩატარება. ეს არ უნდა მოხდეს, მაგრამ უფლებები იცოცხლე უნდა გქონდეს. ასევეა ეს ქალთა თემაც, რომ რა თქმა უნდა, კოტირება უნდა იყოს, აუცილებლად კანონმა უნდა დაავალდებულოს, მაგრამ დანარჩენ იმ ქას რომ უნდა გქონდეს, მაგალითად ნიჩი, ჭკუა,
გამოსტილება, ეს ხო არ არის მნიშვნელოვანი, არა? ეს ხო არანაირ ცენზურას, უბრალოდ რომ ქალია მაგითო უნდა იყოს, რა და. ეგ გონდურას კი არა, რომელიღაცა ქვეყანა არის აფრიკაში. რუანდა. რუანდა. ყველაზე მეტი ქალი 80% არის წარმომადგენლობით ორგანოში ქალი. თეთკანიანმა ბოსებმა აფრიკელ, ასე ვთქვათ, ადამიანებს დაუწესეს ეს. ეგ იმიტომ რომ გარწყვეტს რომ კაცების მართლობა აქო ჭუბები მოკონდაო და ეხლა მოდი მეტად შვიდობიანი მართლობა რომ იყოს და ჩვენ უკეთესი გული ვაკეთოთო. რუანდა გაგიგეთ რუანდა აფრიკაში. რუანდის პარლამენტში არის ყველა პროცენტულად ყველაზე მეტი ქალი სოფლიოში. სოფლიოში. კი ბატონო. და სხვათა შორის შენ იცი რომ და არის კიდე ერთი ქვეყანა, არ ვიცი რომელი, შენ შემახსენე ლათინურ ამერიკაში ეგეთი. ლათინურ ამერიკაში არის. სადაც არის ყველაზე მეტი ფემიციდი? არა, ეხა მე გეტყვი. ლათინურ ამერიკაში ყველაზე მეტი ფემიციდია მაგალითად. არა, მან დაარი იმ ქვეყანაში. ხო, აი მე ეგ ზუსტად არ მაქვს. ელ-სალვადორში არის ყველაზე მეტი. ელ-სალვადორში. ნაძირალა კაცები ხოცა. ელ-სალვადორში და ჰონდურასში არის ალბათ ყველაზე მეტი ფემიციდი, მაგრამ კიდე ნახე სიტყვაზე ყველაზე უფრო მეტი ქალი ზოგადად სამთავრობო კაბინეტსა და წარმომადგენლობით ორგანოში ყავს მაგალითად თუ არ ვცდები ალჟირს და ტუნის და ახლო აღმოსავლეთ და ზოგადად ახლო აღმოსავლეთის კიდე რამოდენიმე ქვეყანას ალჟირ და ტუნისი იმეთ აფრიკული ქვეყნებს ჩამოთვალე და ის აღარ მახსოვს ახლო აღმოსავლეთს რომელი ქვეყანა უფრო მეტი ვიდრე ფინეთს, შვედეთს და იმას ეს ხო არ ნიშნავს რომ იქ ქალთა უფლებები უფრო არის წარმოდგენილი ხო რუანდას აი ასევე გვაქვს სხვა მაგალითიც მეგობრებო მე ეგრეთ წოდებულ მესამე ქვეყანაში პაკისტანში რომელიც ვერ დაიკვეხნეს ადამიანის უფლებების დაცვით იყო გენიალური ქალი მართველი ბენაზი ხუტო ასევე ინდირა განდის მაგალითიც აქვს ხალხო რომელიც იყო ძალიან დიდი ხნის გამოვლენში პრემიერ-მინისტრი. ანუ იქ ნიჭი თუა არის ეს მაგალითები. მე ვიცი ბევრი ქვეყანა დაუშვათ მაშინდელ პაკისტანზე და ინდოეზე უფრო განვითარებულ, რაც არ არის არ აქვს ქალი პირველი პირის ისტორია. მაგალითად ამერიკის შეერთებული შტატები. შემოიღო ქოტა მაშინ ამერიკაში, რომ ქალი უნდა იყოს აუცილებლად ერთი. საუკუნეში სამი ქალი ჭირდება, ხო? ძალიან. არა, რა საცაციო პოდკასტი გამახსენდა რა შუაში არ ვიცი, მაგრამ TikTok-ზე არის რა, პოდკასტია და ვიღაც ტიპს ეკითხებიან და ის ამბობს, რომ ერთი მთვრალი კაცი უფრო ეს არისო ინტელექტუალურად განვითარებული ვიდრე სამი ქალიო რა. სამი ქალი PhD-თო. ხო, სამი ქალი PhD. მოდი გავუშვათ უსუფაშვილი არ არის. რა ჩვენ ამას არ ვსახობთ. რა თქმა უნდა. უსუფაშვილი არ არის საინტერესო, ხო? უსუფაშვილი არა, მაგრამ კორძაია ფეხბურთზე არის საინტერესო. დავაი. არ გვინდა რა. არ გვინდა. მაიცა მაინტერესებს. არა, არა, ბაჭო, მაინტერესებს. ხო და ან მარტო ეს არის ქალა. რაღაცა გძელდება უეჭველი. გავუშვათ. ეს არის საზოგადოების დაკვეთა და არა მარტო ერთი მატჩის მოგება, არა, დიდი სიხარული ჩვენი ქვეყნის ყველასი ერთად გამოიწვია სწორედ იმან, რომ ჩვენი ფეხბურთი გახდა უფრო საფეხურთ მაღლა აიწია და გახდა ევროპული სტანდარტის და საზოგადოებას უნდა საქართველოში ევროპული სტანდარტის ცხოვრება არა მარტო ფეხბურთში, არამედ ყველა სფეროში. ამიტომ ეს დაწყებული პროცესი, რომელიც გაარღვია ჩვენმა ფეხბურთმა, უნდა გავარღვიოთ პოლიტიკოსებმა. ა ანალოგია გააკეთა და ქართული ფეხბურთი რომ საძურველი საბჭოთა კავშირის დროს მერთობაპატედა უფრო ევროპული იყო ვიდრე დღევანდელი ქართული ფეხბურთი. აი მაშინ აღშვებთ. აი მთელ სამ სისტემას ხუანგრევს რომ დინამო მაშინ უფრო მეტი სახელოვანი იყო ვიდრე დღეს ქართული კლუბებია. და ჩვენ როგორ მოხდა ეგ? ჩვენ რომ უეფას არ მივეღეთ აი ხა თქვენზე არა ხართო ევროპა, აზია უფრო ხართო და მე აზიის თასზე რო გვეთამაშეთ იქ რო გავსულიყავით, ანუ ეგ რას ჩავდა რომ მოსახლეობა ზუნდოდა რომ აზიისკენ წასულიყო? არა, ხო, რა ფაზარია? არა, კიდე ერთხელ ვაუ. ისო საბჭოთა კავშირის დროსაც, საბჭოთა კავშირში, საქართველოში იყო ევროპული დონის ფეხბურთი. რა თქმა უნდა. ვინმე ზეჭვი ეპარება? ესე პირდაპირ, ანუ ევროპული ფეხბურთი რას ნიშნავს? ანუ ესე ხო არ არის ეს სწორი, ესე პირდაპირ ახმა რა. არის დონე, ევროპაში ძალიან ბევრი სხვადასხვა და ის ქვეყნები. ბარდი ჯაფარიძე გვინდა? არა, რა. აკუბარდია გელბახიანი, ოპა. დავიდა. ვოლკები. და ჩვენს გვაშოვია ფულა. აღარ გვექნება პრეტენზიები, მაგრამ ოპოზიციას არ აჭაჭანებთ არსად. ოპოზიციამ ფული არ უნდა იშოვოს, ოპოზიციას სამსახური არ უნდა ქონდეს. ოპოზიცია უნდა იყოს თავშოთ მეხუთე კოლონა. ამას თქვენა ერთი დღე პოლიტიკა მოშორდა ამ ქვეყანას. ერთი დღე, ერთი საათი, ბატონო და
და თელმა ქართველმა ხალხმა ერთობა იზეიმა. ერთი დღე, ერთი საათი. მოგვეცი ხალხს საშუალება რომ იზეიმოთ ერთად ყოფნა. რა არის რომ დაგძაბრეთ, დაგვაპირისპირეთ, დაგჩეხე ერთმანეთთან. ეს არის ნორმალური? ამას აკეთებს ქართველი სახელით პარტია და იმას იმედი აქვს რომ შემოდგომის არჩევნებში ის გაიმარჯვოს. როგორ უნდა გაიმარჯვოს თქვენ? რა გაქვს სათქმელი ხალხზე 12 წლის განმავლობაში? რა სარგებლობა მოუტანე? აი ბავშვს ეკითხებიან იმერულეს გიზებში, რა სარგებლობა მოაქვს მამალ? გვითხარი ბატონო, რა სარგებლობა მოაქვს? ან ბუნდღას ვიძლებით, ან კვერცხს ვიძლებით. გვითხარი ჩიჩელავსო თუ რა? ამნაირ სასამართლოს შემოგვაჩეჩენ. ან რეალურად ამა ნიო ბურჯანაძის ცნობილი ის სიტყვა გაიმარა რომ სადაც ნიო ბურჯანაძის ბიზნესმენებს თხოვდა რომ გვიყიდეთო ოპოზიციაო რა გახთაო ჩვენი ყიდაო რა გახთაო ეს არ დასაწყის გვაზე იმემდე დასაწყის ვერ გაიგე რას ამბობ და ფული გვაშოვნინეთო ოპოზიციასო ფული გვაშოვნინეთო დასაწყისი არ მნიშვნელოვანი გაუშვით და ჩვენს გვაშოვია ფულა აღარ გვექნება პრეტენზიები მაგრამ პრეტენზიაც არ აქვს არ აჭაჭანებთ არც არ ოპოზიციაც არ არის ფული არ უნდა იყოს გვაშოვნინოს რომ ვაფშე ვინც ხმა მოიგო ჩვენ და თავადო რა ხო მაგრამ რა ვიცი ფული გურნაშონინოს ხელისუფლება ჩვენ არ ვიცი მაგრამ რავი გადახედე ოპოზიცია ყოფ ხელისუფლებაში ვინც კი იყო და ვინც შეჭამა ძალიან ბევრი ფული ის დღემდე ხოშიანადაა ძმო მაყუთში იმდენი შეჭამა თავის დროზე რომ ძალიან ჯიგრულად ცხოვრობა ამ ექსპონატს რომელსაც კი გელბახია და მეორე ექსპონატს რომელსაც კი აკუბარდია. ფული თავრობამ როგორ უნდა აშო? რა უნდა აკეთო? უნდა იჭოს. ნინო ბურჯანაძე რას მოგვიწოდებდა? კონცენტრად რას მოუწოდებდა? ვიძინაივანი. ოღონდ ეს ორი რო რეკავენ. აი ეგეთ კონცენტრი ამათ ახეთ წაართვენ მეორე ფულს ამათ მარო და არა. რა მე სხვა რა მე სხვა. აკუ რო გირეკავს დაბროს ვიძლევით რომ თქვენ გააკეთოთ კონცენტრი. ოღონდ თქვენ ორმა გადაწყვიტეთ. დისკიანი ტელეფონი. დალშე თქვენა აკეთეთ. სხვა არ დაიმატოთ. დისკიანი ტელეფონი. სხვა არ დაიმატოთ. ერთი კონსულტანტი მივცეთ. ვინმე? აი ხა შე როგორ ფიქრობე ხა? და ვისნე ლაპარაკო? ავსტრალიაში და ავსტრალიაში ხო პენსიონერს აკუბარდია როგორ ზალავს ფულს. ჰელო. ეგ ვაფშე სანახავი. სანახაობა. ავსტრალიაში შედევრი იქნა. აკუბარდია და ეს რაინაზე. შედევრი იქნა. აი ეგ ერთი კიდე. Wall Street-ის ბროკერები, იმგე შარკები. ან ჩამოატანოთ სექსშოპი გავაკეთებინოთ. ბიჭო, მუზეუმად გადააკეთონ კავკასია და ფულსი შევიან. ხო მარა იქ წახვალ შევა მუზეუმში? მე არა მარა ტურისტი ხო წავა. კაი. ჯო არა ან მაინც აქ მაინც სხვა რაღაცაზე უნდა დაისვას აქცენტი რაც არის ის რომ ამათ უნდათ მარტო რომ იყიდოს ხელისუფლებამ ბიზნესმენი შულმა ფული გადაუხადოს და არანაირი პრობლემა აღარ იქნება. ანა ბუჩკური ოცნებაზე გაუშვა. არა მოდი თქვათ რა ხაბოს და არ გაუშვა. აშენ არ ვთქვა ანა ბუჩკური ამბობს რომ ოცნება არის არჩევნებს დამარცხებული პარტია უბრალოდ შეგუების პროცესი მათთვის იქნება რთული. ანუ ვისი პატრონი? მოდი რაღაც თქვათ რა, ის ანეკდოტი რო არის, მე რატო გადამედო შენი ხაზი რო ანეკდოტებს რო ყვება? კარგია. ხაჩა უთხა თემა. ბაჩო, ის ანეკდოტი რო იცი? შვილი რო ეძახის, კი არა, мама რო ეძახის შულს, რომელი დღეაო რა და ორშაბათიო და პარაზ ცოტა ახლო ახლო თქვიო. ხო. ანუ ოცნებას აქ პრეტენზია ოღონდ სრულად თეორიული, ანუ თეორიული კი არა, სრულად პრაქტიკული მიზანი აქვს, რომ საკი არა, კი არ მოიგოს არჩევნები საკონსტიტუციო უმრავლესობით, რაც ნიშნავს თუ არ ვწერები 113 კაცი ჩაბადას. 100 კაციან პარლამენტში. გამჯელობებით ზოგადად, ცირო, ესე კი არ ვარ გაიხარ ხადეგრე რომ ხო, ნიტო გჭირდება ოპოზიცია. ხო, ანუ ალბათ ესე იქნება. საპირწონედ ყველაზე დიდი და ესეთი რა ქვია ოპოზიციური პარტიის წარმომადგენელი მთავარი. ხო, ნაცების მთავარი სახე არის ხაბეიშვილი. მეორე პარტია არის ალბათ ეს გვარამია და მელია, ეს ლელო. ბუჩკურების პარტიაც არის კახარესი, რომლებიც არიან იმ ზღვარზე, რომ 5% ვერ გადალახონ. იგივეა, ნაცებია. არა, ეგ ერთი, მაგრამ 5% ვერ გადალახონ რა. აი, როგორ შეიძლება? კი, მე ვიცი, რომ ეს არის პოლიტიკური ტექნოლოგიის აქსიომა. პოლიტექნოლოგი ოგბონუჯუ, როცა იყრიდა კენჩს, იმანაც თქვა, რომ მე კონკურენტი არ მყავსო და ასეც უნდა თქვა. აღმოჩნდა, რომ ძალიან ხო, აი აგერ ჩვენ დღეს ვაშაძე არ გაუშვით და ვაშაძეს კიაჯობა. კი. მაგრამ ცოტა ახლო ახლო ხო უნდა თქვა ორშაბათი და პარასკევის არ იყოს.
ახლოს რა უნდა ცოტა ბიჭო რა იცი რომ გახარია ძალიან კომიკური ტიპია მაგალითად გრიგოლიასთან იყო ერთ-ერთში და თქვენო მეგრელი ბრძანდებით და მეგრელებსო მეგრელები გირჩევნიათო პოლიტიკაში და ისეთი აქსიომა უთხრა ამან უფლებიდან წამოხდა და ა თქვენ გონიათ რომ მეგრელებიო მარტო მეგრელებს აძლევენო ხმას რომ ყველა მიცის ხალხო რომ ეს ჩვენიერი ხალხი ამ ხალხს ურთიერთ კავშირი აქვს გაცილებით უფრო მაგარი ვიდრე საქართველოს სხვა რაიონებში და მეც გავუმარჯოთ იმიტომ რომ ძალიან კარგად მიდის იქ საქმე ამიტომ მეტი მეგრელი მეგრელს რო უგებს სხვას ვერ უგებს ისე ეგ გვაფსად რატო არის პრობლემა არაო კაცო ჩვენ ეგრე არა ვართ ბიჭო ჩვენ არა ჩვენ ვაფშე რაცალებთო და რაღაცა როგორ მოხდა რომ გამოუტოვეთ მაგრამ თავარ არხზე არის სიუჟეტი ფეხბურთზე ხო სათაურით გზა გამარჯვებამდე რომელიც 2011 წელს დაიწყო. აი ვсё. ეს სანახავი სიუჟეტი, 10 წუთიანი სიუჟეტი. არა, ხალხო, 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 10 წუთიანი სიუჟეტია, ეს ნახოთ, ეხლა რომ გავაკეთოთ. მაგალიტები ამოვიღოთ. გზა გამარჯვე, რომელიც 2011 წელს დაიწყო, ბიჭო. ანუ არა 12-ში, მიშას დროს. მიშას დროს, რა თქმა უნდა. ბოლო მიშას მიწურულს. ანუ 2011-ში. აა, მეტყვი. არ დასალდა თორე ეს გამარჯობა იქნებოდა გაცხადებული. უფრო ადრე, რა თქმა უნდა. კარგი, მეგობრებო, მე მგონი ჩვენ და ჩვენ მოვიგებდით გალაქტიკის თას, არა თუ სოფლიო თას. ნიშა ჩამოიტანდა პირიქით იქიდან. უნივერსის თას. იმის რომ არსებობთ, იმისთვის რომ გვიყურებთ, ჩვენ ვცდილობთ რომ გაგართოთ და ალბათ გამოგვის კიდე სხვა რამ. კარგად.